Hi, thank you so much. Thank you. Every time I walk, thank you. Hello. What in the world would ever bring me? So tired. So beautiful. Feelings that are healing that heaven sends. You. Beautiful flowers. Thank you for the warm. Wonderful, wonderful welcome, Georgia. I'm looking forward to just exploring your beautiful country and learning more about you. So thank you. Thank you. Love is holding all the keys to our lives. We will pass the test of our times. Deja, pleasure to meet you. Likewise. Thank you. Thank you so much. I'm great. Thank you. Thank you. Nice to meet you. Pleasure to meet you. Office manager. Oh, hello. Very important. Hello. Sophia. Hello, beautiful. Yes. Nice to meet you. Pleasure to meet you. Just learning more about you and just sharing with you. Yeah. You're wonderful. Thank you. Are. You Hello. Are. It's a perfect Hi. Marriage. Do you want to share? She's sort of a homogeneous woman. I'm not going to tell you. I'm not going to tell you. I'm not going to tell you. From falling. Oh, okay. Because you can change it. Maybe you find a way to keep me from falling, or just falling, or how you prefer. I'll see how it... Yeah. Right here beside me, with your strength that guides me. No matter what love throws at me, I know that that's all folks for now. Alex has a new shirt. Love is holding all the keys to the test of all times. Okay, wonderful. Ooh, that sounds awesome. Matt, can you hear me? Oh, he did. He changed it to the Neumann. Oh, this is amazing. You never let me down. Forever united. Hello? It's much better. Is it? Yes. Okay. You are tuned, that's for sure. Okay. I could do it better. And nobody's gonna harm my feelings. Love is holding all the keys to our lives. Bitty, bitty, bitty. That's all, folks. So, hi. Nice to meet you. Remain undivided. If something is missing, you know we will find it. Sending one of the Italian words and a sending. I'm positive of the end and you know we will find it. Erti, Ori, Sami, Otchi, Huti, Etsi. Sigigia, Fantasmagoria. Yeah!
все, пожалуйста. Дрес ძალიან პროდუქტიული დღე იყო, გადავიღეთ ამ მნიშვნელოვანი სცენა, ჩავწერეთ სინქრონები. ორივე მომღერალმა კარგად იმუშავა. ორი ძალიან კარგი პროფესიონალი არის, ჭეშმარიტი პროფესიონალი არის და დიდ მადლობას უხდი ამისთვის ორივეს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ დეჟას, რომ ბოლომდე ჩვენთან ერთად იყო მხიარულად და კარგად და ეს ან ვახარებს მე. You know that song? No. Right here beside me, with your strength that guides me, I know you will be there to lean on. This project is a tool project. ძალიან ბევრი სამუშაო აქვს ყოველ დეპარტამენტს, ძალიან მინიმალური დრო ქონდა მოსამზადებლისთვის და შესაბამისად გადაღების პროცესში ვიწევს პარალელურ რეჟიმში მუშაობა. ჩვენ თუ აქ ვიღებთ, არის მეორე ჯგუფი, რომელიც მეორე ლოკაციას აწყობს, შეზღუდულები ვართ დროში, მსახიობები გვყავს მხოლოდ 4 დღით და უნდა გავაკეთოთ 5 წუთიანი კლიპი. ყველა დეტალი გასათვლელია, რომ სადმე არ გქონდეს სამი შეცდომა, ბევრია წინ კიდევ სამუშაო. დღეს მეორე გადაღება და გვჭირს 2 დღე, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ იმდენივეა წინ სამუშაო, რაც შესრულებული გვაქვს ყველა მიმართულებით. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე რთული პროექტი, რომელზეც უმუშავია სარეკლამო კომპანია მეტროს. მუსიკალური გოლის სპეციფიკა აბსოლუტურად განსხვავდება კომერციული რეკლამისაგან, სწორედ ამიტომ შემოქმედებითი ჯგუფისთვისაც ამოცანა საკმაოდ რთულად იყო დასმული. ჩვენი მიზანი ამ შემთხვევაში ამოსავალი წერტილი არის სიმღერა და შესაბამისად ჩვენი მისია არის რომ ეს სიმღერა გამართებული იყოს ვიზუალური თვალსაზრისით. თვითონ სიმღერა დრამატურგიული დინამიკა საკმაოდ რთულია, ხშირად იცვლება ემოციური ფონები და რაც თავარია ჩვენ ვიცნობთ იმაზე რომ სცენარმა აბსოლუტურად გაამართლოს ის ემოცია რომელსაც მაყურებელი და მსმენელი მიიღებს ამ კლიპის ყურების შემდეგ. თვითონ სცენარი შესაბამისად საკმაოდ მრავალი გზით ვითარდება, ძირითადად არის სამი მიმართულება და ერთ-ერთი ყველაზე რთული მიმართულება ეს არის კინოს განვითარება კლიპის განმავლობაში. ფაქტიურად ეს გვიორმაგებს სამუშაო პროცესს, რადგან ეს არის კინო კინოში. ჩვენი მთავარი ამოცანა ამ შემთხვევაში რომ თითოეული ხაზი სწორად იყოს შერჩეული და ის ემოციური ფონი რომელიც ჩვენ გვჭირდება რომ კლიპის განმავლობაში იყოს მკაფიოდ გადმოცემული, მივახციოთ ამ მისიას. ესე კლიპს ვიღებთ ორი კამერით რა. ნუ რაც თავარია, ნუ რადგანაც დრო ძალიან ცოტა გვაქვს რა, გადავწყვეტეთ ორი კამერით გადაღება, რომ ავკრიბოთ რაც შეიძლება მეტი მასალა. ორი კამერითვის განათების აწყობა პრინციპში ნუ რთულია, მაგრამ ჩვენ გვაქვს შერჩეული არჩეული, რომ ნუ ერთი კუთხიდან ვიღებთ რა და ნუ ერთი იღებს ამ საერთო პლანს და მეორე კამერა მუშაობს უკვე უფრო მსხვილხედებზე, იქ დეტალებზე და ნუ რაღაცნაირად ესე გვაქვს განაწილებული. მეორე კამერაზე თომა მუშაობს, ანუ ორი კამერა არ არის რა ჩვენი მოგონებამდე, არ არის მხოლოდ იმისთვის რომ დრო დაზოგო რა. არის უფრო ხარისხთან რა. There for me